Anastasia Shatalova's probable sakmis ganxilva 9 februarlamde gadaido tsina sasamartlos khlomis etapze advokatebma prokuraturis mtkesebulebebis daushobla tsnoba moitkho es saubaria ert-erti braldebulis Levan Khasias parul video chanatserse da mopoebul aghiarebit chvenebaze dgandel protsesze advokatebma mosamartles giraos sanasot braldebulebis gatavisfloba mostkhova rats ar dakmaqopilda prokuraturis ganxadebit klav arsebobs akhali danashaulisa da mimalvis saptxe ეს ჩვენ წარმოადგენლი მტკიცებულებებიდან, რაც ბრალდების მხარემ მტკიცებულებები წარმოადგინა. ჩვენ მოვითხოვეთ შუამდგომლობით მოსამართლისგან ორი მტკიცებულება, ბრალდების მხარის წარმოადგენლი ორი მტკიცებულება იქნას დაუშვებლად ცნობილი, ვინაიდან ის მოპოვებული იქნა სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის უხეში დარღვევით და შესაბამისად ის უნდა იქნას დაუშვებელი მტკიცებულება ცნობილი. საუბარია ბექალატარიას ჩხრეკისა და დაკავების ოქმზე და ასევე ბიძინა ხასიას მიმართ განხორციელებულ ოპერატიულ ვიდეო ჩანაწერზე, რომ სადაც ბიძინა ხასიას ფაქტიურად აიძულებენ, რათა მან ხელი დაადოს ბექალატარიას. ბიძინა ხასიას და ბექალატარიას დაუმძიმდათ ბრალი პირველ წარდგენის შემდეგ და მათგან ესაზღვრათ ჯგუფური მკვლელობა და სხვა დანაშაულები. შესაბამისად სასამართლოს მხრიდან მათ განმარტებულ იქნა მტკიცებულების დასჯების საკითხზე მსჯელობა, რაზედაც ბრალდების ხარემაც და დაცვის ხარემაც დააყენა დაუშვებლობის მტკიცებულებმა, რომელსაც მომდენო პროცესზე უკვე ჩვენ სათანადოდ გავცემთ პასუხს. რაც შეეხება ახვეთ იღონიძეების გადასინჯვის საკითხს, ბრალდების ხარეს მიაჩნია, რომ სამი ბრალდებულის მიმართ ამ ეტაპზეც არსებობს მომეტებული საფრთხე და პატიმრობა უნდა დარჩეს ძალაში.